ზუგდიდში ერთიანი ნაციონალური მოძრაობა 70-მდე წევრმა და აქტივისტმა დატოვა მის შესახებ განცხადება განმხური საარჩევნო შტაბის წევრმა ირინა შედანიამ ყოველ სახელით გააკეთა. მისის თქმით, მათ არ მოსწონთ პარტიის მოქმედი მენეჯმენტის მუშაობის მეთოდები, ამიტომ მიიღეს გადაწყვეტილება შეუერთდნენ ნიკამელიას მოძრაობას. ბრიფინგზე ასევე გაჟღერდა, რომ პარტიის დატოვას კიდევ ათეულობით აქტივისტი და პარტიის წევრი აპირებს. მანამდე კი ნაციონალური მოძრაობა ზუგდიდის საკრებულოს ფრაქციის 14-მა წევრმა და 3-მა თანამშრომლმა დატოვა და მელიას მოძრაობას დაუჭირა მხარი. საარჩევნო ზონის უბნის კოორდინატორები და წარმომადგენლები, მივიღეთ გადაწყვეტილება პარტიაში მიმდინარე მოვლენებისგან გამომდინარე, შეუერთდეთ ნიკამელიას გუნდს, დავტოვოთ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა და გავაგრძელოთ ნიკამელიას გუნდთან ერთად ჩვენი სიმართლითა და ღირსებით ბრძოლა ჩვენი ქვეყნის დემოკრატიული განვითარებისათვის.